მოგესალმებით. როგორ ძანდებით? მადლობა. მადლობა, კარგად. ზათხართ ყველა თუ თემაზე სასაუბროთ. კარგი საქმისთვის ხორცთ. რა მოლოდინი უნდა კონდეს ჩვენს მოსახლეობას? რის გაკეთება აქვს? იყო რიგიცი შენი ქვეყნის სამსახურში არის დიდი პატივი ნებისმიერ ადამიანებს, ნებისმიერ ქართველებს. ქონდათ ამაზე ინფორმაცია, რომ იმეს იწერდნენ და იყო თვალთ? მე რასაც შევესწარი იყო ორი შემთხვევა. ოდესაც ახალაიბა ვიდეო ციხაული დამწერ სააგაშვილს რომ ორი სასულე რომ გიყავდა ჩატერილი. არსებობს ხელშეკრულება თქვენსა და ქიბან ხალვარ შორის. რა ხელშეკრულებაზე ასაუბარი შეგიძლიათ განმარტოთ მაყურებელს? დიდი ალბათობით შეიძლება განვითარდეს მომენები იურიდიულ პროცესზე. რატომ მოხდა ისე რომ ერთ დროს კარგი მეგობრები დღეს უხეშად ვიწვი ყრები აღმოჩნდნენ ერთმანეთს? თუ გინახსენებთ ამ ზოგიერთ